ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატი კი ახალსოფლის მოსახლეობას შეხვდა და საარჩევნო პრიორიტეტები გააცნო. მამუკა, არეშიძე სოფელში არსებული პრობლემით დაინტერესდა და ადგილობრივებს მათი გადაჭრის მისეული ხედვაც გააცნო. მოსახლეობას უმუშევრობის, სასმელი და სარწყავი, წყლის, ბუნებრივი, აირის, ჯანდაცვისა და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის პრობლემები აწუხებთ. მოგვიანებით არეშიძე გარდაბნის რაიონის სოფელ საცხენისის მოსახლეობასაც შეხვდა და ადგილობრივებს გამარჯვების შემთხვევაში წყალმომარაგების სისტემის აღდგენას დაპირდა. პრობლემა გვაქვს, გაზის პრობლემა გვაქვს, არა გვაქვს დასალევი წყალი. მაგალითად, ნახევარზე არის სარწყავი წყალი სოფელში, ნახევარსოფელს არა გვაქვს. იმიტომ მოლოდნი ხალხი იმედით აღწევს, აღარა მჯერა ამთავრობისა და აი. ისეთ შაბეჭილი რჩება საერთოდ სპეციალურად არის გაკეთებული, რომ მთელი ეს გარდაბნის რაიონი უწყოთ იყოს დარჩენილი, რომ აქედან ხალხი აიყავოს. მე ყველაზე უფრო მეტად მიმაჩნია, რომ აი ეს სულერთიას მომენტი მოისპო. აი ეს არის მთავარი. შეიძლება შეში დარჩა, მაგრამ სულერთია მოისპო. აი ჩემი თვლი რო მთავარი ამოცანა ერთ ნაწილ ქართული ოცნების საშესრულებული იმით, რომ ეს სულ ერთია მოსკოვში.